მოგესალმებით დღეს ევროკავშირის უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანომ ევროპარლამენტმა მიიღო რეზოლუცია ქართული ოცნების მიერ რუსული კანონის ხელახლა შემოტანასთან დაკავშირებით რუსული კანონის რომელიც პირდაპირ სათაურში რეზოლუციის სათაურში წერია არის გამიზნული შეზღუდოს სამოქალაქო საზოგადოება ამ რეზოლუციაში კაფიოთ შავი თეთრზე წერია რომ ეს კანონი ეწინააღმდეგება საქართველოს ევროკავშირისკენ მისწრაფებებს შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან და დემოკრატიულ პრინციპებთან და შეუქმნის დიდ წინაღობას ქართველი ხალხის სურვილს რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი და ამას ამბობს ევროკავშირის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო. ამიტომ ქართული ოცნების სპიკერების ყველა უბადრუკი მცდელობა, რომ წარმოაჩინონ, რომ თითქოს ამ კანონის მიღების შემდგომ საქართველოსთვის ევროკავშირის კარები იქნება ღია, არის უსინდისო ტყუილი, რუსული პროპაგანდის სტილში მცდელობა, რომ ადამიანებს თავისი პრორუსული ნაბიჯები მიასაღონ როგორც ვითომ და საქართველოს ინტერესებში გადმული ნაბიჯი და ამავდროულად ხაზგასასმელია რომ ქართული ოცნების სპიკერები საუბრობენ თითქოს ეს კანონი ემსახურება საქართველოს სუვერენიტეტის დაცვას. ეხლა ვისგან დაცვას აპირებენ ეს რუსული ძალის წარმომადგენლები? სამოქალაქო საზოგადოებას და ქართველ ხალხს წმლებია ეხმარებიან ისეთ ქვეყნები როგორც არიან შვედეთი, დანია, საფრანგეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, შეერთებული შტატები. მათგან აპირებენ თურმე ქართული ოცნება დაიცვან ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი, როცა ეს ქვეყნები არიან სწორედ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის გარანტორები. ეს ქვეყნები არიან რომლებიც იბრძვიან წლების განმავლობაში იმისათვის რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღდგეს. ეს ქვეყნები არიან რომლებიც უდგანან გვერდში ჩვენს ხალხს და ამ დროს ვისგანაც ჭირდება სუვერენიტეტის დაცვა, ეს არის რუსეთის ფედერაცია, რომელიც ასე გამჭვირვალედ კი არ ეხმარება სამოქალაქო საზოგადოებას საქართველოში და ქართველ ხალხს, არამედ ფარულად შემოდის ჩვენს ქვეყანაში, ააშენა აგენტურული ქსელი, გაჟღინთა ქართული ოცნება თავისი აგენტურით. აი ვისგან დაცვა ჭირდება ჩვენს ქვეყანას, მაგრამ კიდევ ერთხელ ქართული ოცნება როგორც რუსული ძალის გამოხატული წარმომადგენელი და ინტერესების დამცველი ცდილობს წაართვას ქართველ ხალხს ისტორიული შანსი და ჩვენ ამის საშუალება მათ არ უნდა მივცეთ. ბატონ გიგო გეგელიას ხო დანარჩენ ნაწილზე ისაუბროს რეზოლუციის, რომელიც არის ძალიან კაფიო, არა ორაზროვანი და პირდაპირ ეუბნება ქართველ ხალხს თუ რას აპირებს გააკეთოს ქართველოსზე ამ კანონის მიღებით. მადლობა. მოგესალმებით. მაშინ, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი იმყოფება უნგრეთში, ევროპის ყველაზე ანტიევროპელი ლიდერის მიწვევით, ულტრაკონსერვატორთა კონფერენციაზე, აი ამ ფონზე დღეს ჩვენ სრულიად ცივილიზებული სოფლიო ერთხმად გვახსენებს, რომ საქართველო კარგავს ევროპულ პერსპექტივას, რომ საქართველოს ეხურება ევროპული კავშირის და ევროპული ევროატლანტიკური ინტეგრაციის კარი. რუსეთის მსახური ხელისუფლების მართლობის მეთორმეტე წელს საქართველოს რეალურად ყველა პარტნიორი ერთხმად უპირობოდ ცალსახად შავით თეთრზე ახსენებს, რომ რუსული კანონი არ არის თავსებადი ევროპული კავშირის ღირებულებებთან და დემოკრატიულ პრინციპებთან, რომ რუსული კანონი ეწინააღმდეგება საქართველოს ამბიციას გაწევრიანდეს ევროპულ კავშირში და შედეგად ეწინააღმდეგება საქართველოს ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის მიერ ღიად დეკლარირებულ სურვილს, რომ საკუთარი სამშობლო და სახელმწიფო ნახოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრირებული. დღეს ჩვენ ყველა პარტნიორი ერთხმად გვახსენებს, რომ სანამ ასეთი კანონი იქნება ქართული სამართლებრივი და პოლიტიკური დღესასწაულის ნაწილი, არ უნდა გაიხსნას ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებები. დღეს ამავე დროს გვეუბნებიან, რომ ამ კანონის მიღების შემთხვევაში ევროპულმა კომისიამ უნდა გადახედოს ვიზა ლიბერალიზაციის შენარჩუნების საკითხს, რაც ნიშნავს იმას, რომ მილიონობით ჩვენგანი, მილიონობით ქართველი რუსეთის სახური უბადრუკი ხელისუფლების გამო შესაძლოა დარჩეს ვიზა ლიბერალიზაციის უდიდესი ფუფუნების, ან უდიდესი და უმნიშვნელოვანესი
ინსტრუმენტის გარეშე, რაც ნიშნავს იმას, რომ მილიონობით ჩვენგანი ვეღარ ვისარგებლებთ იმ სიკეთით, რასაც ნიშნავს ევროპულ კავშირში უვიზოდ გადაადგილება, რასაც ნიშნავს ბიზნესის საკეთებლად ევროპაში წასვლა, სასწავლებლად წასვლა, კონტაქტების გამოსანახავად ევროპაში წასვლა. ეს ნიშნავს მილიონობით ქართველის პირდაპირ დაღალატებას, არა შორეულ პერსპექტივაში მხოლოდ, არამედ აი აქ და ახლა დღევანდელ პერსპექტივაში. დღეს, მეგობრებო, ჩვენ ვხედავთ, რომ რეალურად რუსეთის მსახურ ხელისუფლებას სრულად და საბოლოოდ აეხადა ფარდა. უკლებლივ ყველა პარტნიორი გვეუბნება, რომ ჩვენ უნდა ავირჩიოთ ან ეს კანონი, ან ეს რუსული ხელისუფლება, ან ევროპული კავშირი, ან ქართული ოცნება, ან ნატო მშვიდობა და დაცულობა, ან ბიძინა ივანიშვილი, რომლის დასანქცირებაზეც კეთდება სრულიად პირდაპირი მოწოდება ევროპული კომისიის მისამართით, ან ერთიანი ეროვნული ძლიერი ქართული სახელმწიფო, რომელსაც ექნება პერსპექტივა, რომელსაც ექნება საშუალება, რომ განვითარდეს და იყოს ძლიერი და დაცული წევრი ევროპულ ერთა თანამეგობრობისა. ამიტომაც დღეს ჩვენ წინაშე დადგა უმარტივესი არჩევანი და ჩვენ ეს არჩევანი უნდა გავაკეთოთ ევროპისთვის, მომავლისთვის და უკეთესი ძლიერი ეროვნული საქართველოსთვის. ცხადია, რომ ევროპარლამენტის რეზოლუცია არ არის მიმართვა ბიძინა ივანიშვილისადმი. ევროპარლამენტის რეზოლუცია არ არის მიმართვა ქართული ოცნების რუსული ხელისუფლებისადმი. ეს არის მიმართვა და გზავნილი ქართველი ხალხისადმი, რომელთაც უნდა გავაკეთოთ არჩევანი, რომ შეუთავსებლობა რუსულ კანონსა, რუსულ ხელისუფლებასა და ევროინტეგრაციას შორის არის თვალნათლივ. ამას გვეუბნება ყველა ჩვენი პარტნიორი და მეგობარი, არა მხოლოდ დღეს, არამედ 30 წლის განმავლობაში ის სახელმწიფოები, რომლებიც მხარს უჭერდნენ საქართველოს ევროპულ სტაბილურ განვითარებას. შესაბამისად, ქართულ ხალხს აქვს ძალიან მარტივი არჩევანი. რუსული ინტერვენცია დემოკრატიის თავისუფლების წინააღმდეგ ქართული ოცნების ხელით, თუ თავისუფალი ევროპული და ქართული სახელმწიფოს მშენებლობა ჩვენ მეგობარ ევროპულ პარტნიორ ქვეყნებთან ერთად. ეს არჩევანი უნდა დაფიქსირდეს ყველგან, როგორც საპროტესტო აქციებზე, ასევე 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნებზე. ამ მნიშვნელოვანი გზაგასაყარი ჩვენ ვაკეთებთ საბოლოო არჩევანს რუსულ გავლენებსა და ევროპულ მომავალს შორის. ამიტომ მოქალაქეების აქტიურობა არის ერთადერთი გამოსავალი, რომლისგანაც მოგიწოდებთ ჩვენ, ჩვენ ვიდგებით ქართულ ხალხთან ერთად. მადლობა.